ალბათ ყველას გახსოვთ ჩვენი გასული წლის აქცია ერთ გული მომხმარებელი, სადაც ბარათების შეგროვებით არაერთი გამარჯვებული გამოვავლინეთ და მათ გრანდიოზული პრიზები გადავეცით. ახლა კი დროა უფრო მასშტაბურის. გემარტი იწყებს ახალ წლის მთავარ გათამაშებას განახლებული წესებით, რომელიც 2026 წლის 24 დეკემბრამდე გაგრძელდება. გემარტში გადახდილ ყოველ 10 ლარზე შენ მიიღებ ერთ ბილეთს. ბილეთზე მიუთითებ მობილურის ნომერს და ჩააგდებ სპეციალურ ყუთში. 25 დეკემბერს გემარტის Facebook გვერდზე ლაივ ჩართვის დროს საჯაროდ და გამჭვირვალედ შემთხვევითობის პრინციპით გამოავლენთ გამარჯვებულებს. ჩვენი პრიზებია ბაგი, ორი კვადროციკლი, iPhone 17, PlayStation 5, მაცივარი, ტელევიზორი, გაზქურა, ორი ცალი 500 ლარიანი გემარტის ვაუჩერი. გახსოვდეს, მეტი ბილეთი ნიშნავს მოგების მეტ შანსს. აირჩიე საუკეთესო, აირჩიე გემარტი.